საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. თქვენი და მისი სამყარო. საუბარი მექნება სულიერ სამყაროზე. როგორი სულიერ სამყარო გაგაჩნიათ თქვენ და როგორი აქვს მას? აბა ვნახოთ. მოვახდინოთ შედარება. როგორ შეეფერებით ერთმანეთს სულიერად, მენტალურად? როგორ შეეფერებით ერთმანეთს? აბა ვნახოთ. და რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი? აი ესეთი შეკითხვები უნდა დავუსვათ დღეს. ესე იგი, უნდა მოვახდინო შედარება, თქვენი და მისი სულიერი სამყაროების შედარება. აგრეთვე რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი. ვნახოთ. თქვენ. ჯერ თქვენ. ლამაზად დავაწყოთ და ის საუბრობთ სულიერი სამყაროების შედარებაზე, თქვენს მენტალურ და სულიერ სამყაროების ვადარებთ ერთმანეთს. აბა ვნახოთ. ოშო ძენ ტარო რა ინფორმაციას მოგვაწვის ამასთან დაკავშირებით. თქვენი სულიერი სამყარო, აბა ვნახოთ. თქვენი მენტალური, თქვენი სულიერი სამყარო მაინტერესებს. კარმული რაღაც ზეგავლენა თქვენზე, კარმული ზეგავლენა, რაც მოქმედებს თქვენს ნებისყოფაზე, თქვენს ნებაზე, თქვენს ემოციებზე, თქვენს გრძნობებზე. ხშირად გიწევთ თავის როიტყვა გაკონტროლება. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება კონფლიქტური სიტუაცია წარმოიშვას. საერთოდ თქვენ ხართ ძალიან პოზიტიური ადამიანი, გიყვართ როიტყვან ცხოვრება, ხიარულება, სიყვარული და იცით რა არის, გაქვთ ესეთი ნაკლი, შეიძლება თუ შეიძლება ეს ნაკლად ჩაითვალოს, რომ გადაჭარბებულად იცით სიხარული, გადაჭარბებულად იცით დასევდიანება. აი რაღაც საშუალო თქვენ არ იცით აი ამ ამბებში, გადაჭარბებული სიხარული იცით და გადაჭარბებული დასევდიანება. ამიტომ ტარო გირჩევთ, რომ რაღაცა შუალედური დაიცვათ. ზომიერება. არც ძალიან დასევდიანება არ ვარგა და არც ძალიან დიდი სიხარული. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. ზომიერება. ხო, თქვენ გიყვართ როიტყვან ესეთი სათავგადასავლო კი არა და გიყვართ საინტერესო ცხოვრება. არ ხართ ჩაკეტილი პიროვნება, არ ხართ ნამდვილად, მაგრამ რაც თქვენ გიშლით ცხოვრებაში ხელს, ეს არის თქვენი კარმული ბალები. კარმული. იცით, ამაზე მე გეტყვით ძალიან უბრალოდ, რომ ეს კარმული ბალები მოდის თქვენი წინაპრებიდან, გადმოდის თქვენზე და აუცილებლად უნდა ილოცოთ გარდაცვალებულთა სულებისთვის. აუცილებლად. მე ერთ-ერთ ვიდეოში ამაზე ვისაუბრე, თუ როგორ უნდა გააკეთოთ ეს. Ну, ახაც შეგახსენებთ, რომ გარდაცვალებულთა სულების მოსახსენებლად უნდა გააკეთოთ ესეთი აკვირ შესაწირი და შაბათ დღეს, რომელიც არის განკუთვნილი მიცვალებულთა მოსახსენებელი დღე არის შაბათობით ეკლესიის ტაძრებში და მიიტანეთ ეს საკურთხი და უთხარით მოძღვარს, რომ აი ეს გინდათ, რომ აი პანაშვიდი, პარაკლისი ჩაატაროს თქვენი ახლობლების მიცვალებულთა სულებისთვის.
მათი მოხსენიებისთვის, რომ მათი სულები იყოს ნათელში და რომ ცხონდეს, ასე ვთქვათ რა, აი ესე. იცით რა, შეიძლება თქვენ არ ხართ დიდი მორწმუნე, მაგრამ აქ გამოჩნდა კარმული ზეგავლენა თქვენზე. ძალიან გინდათ იყოთ ბედნიერი, მაგრამ არ გამოდის, იმიტომ რომ გიშლით თქვენ ეს კარმული ვალები, რაც თქვენი გასაკეთებელი ამას სხვა ვერან ვერ გააკეთებს. ეს არის გადმოდის თქვენზე და როიტყვიან ილოცეთ თქვენი მიცვალებული, თქვენი ახლობლების, ახლობელი მიცვალებულთა სულების ცხონებისთვის. ილოცეთ, სანთელი დაანთეთ ხოლმე, რომ განთავისუფლდეთ აი ამ კარმული ვალებისაგან. მორჩა, ხა დიდხანს აღარ შევყვონდები ამ საკითხზე. შემდეგ ახლა გადავიდეთ მის სამყაროზე, მის მენტალურ სამყაროზე. მისი მენტალური სამყარო, აბა ვნახოთ როგორია. მისი მენტალური სამყარო სხვადასხვაშორის ამოვიდა, ცოტა არ იყოს ძალიან დაბინძურებული ბიოველით ადამიანი, ზარმაცი, აგრესიული, ქვეცნობიერი აზრებიც, ძალიან დაბინძურებული, არის მოყვარული და თავგადასავლების და სხვადასხვაშორის ამბიციურიც არის, ახაზე დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე. დიდი წარმოდგენა აქვს თავის თავზე და ძალიან ადვილი ამ ადამიანის როიტყვიან დამარცხება. ძალიან ადვილად შეიძლება დამარცხდეს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ვერ ფლობს სამყაროს იმ საიდუმლოს, რაც არის წონასწორობა, ზომიერება, რაზედაც თქვენთანაც ვისაუბრე. ეს ადამიანი იმყოფება ხიბლში, მან იცის კარგი ცხოვრება, რაც არის, და აქვს მას კრახი, როიტყვიან რაღაცა წარმატებიდან ეშვება ძალიან მტკივნეულად ძირს და რაც იწვევს მასში აგრესიას და გაღიზიანებულობას. ხო, და დღეს ან ეს არის უკვე ახლანდელი, ან შეიძლება ცოტა ხანში მოხდეს აი ეს კრახი და ძირს დაშვება. მოკლედ ეს ყველაფერი გამოიწვევს ამპიროვნების ძალიან გაღიზიანებას და როიტყვიან მოშლას, ემოციურად მოშლას. აი ჩვენ მოკლედ ვისაუბრე მისი მენტალური სამყარო როგორია და თქვენი მენტალური სამყარო. ეხლა შევადაროთ. როგორ ხედავს ტარო აი თქვენ ორივეს, აი ამ სამყაროს შეთავსებადობას? როგორ ხედავს? აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო, რამდენად შეთავსებადია თქვენი აი სამყარო. ჩემი პირადად, ჩემი აზრით, ტაროს გარეშე ძალიან შეუთავსებელი წვილია. თქვენ ცოდვა ხართ ამ პიროვნებასთან, ნამდვილად ცოდვა ხართ. თუმცა თქვენთან არის კარმული ვალები გასასტუმრებელი, მაგრამ ეს სხვა პრობლემა კიდევ ამ პიროვნებას რაც აქვს. ხო, აბა ოშო ძენ ტაროს ინფორმაციით, რამდენად შეეფერებით თქვენი მენტალური სამყაროთი, თქვენი სულიერი სამყაროთი ერთმანეთს, აბა ნახოთ, რამდენად შეეფერებით. აქ რომელი გასარჩება მარტოობას გრძნობს, იგრძნობს რომელიღაცა მალე და აი ამ წყვილიდან რომელიღაცა იგრძნობს შვებას, რომელიღაცა ზარალდება ამ ურთიერთობიდან. სავარაუდოდ უფრო თქვენ იგრძნობთ შვებას, იმიტომ რომ ამ ადამიანს ჭირდებით თქვენ. გესმით? უბრალოდ ეს თავისი თავით არის უბედური ეს ადამიანი, თორემ ისე თქვენ სჭირდებით. მოკლედ და კონკრეტულად მე ვიტყოდი, რომ ამ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს, ვინაიდან აქ ჩანს თქვენი გამოყოფა აი ამ ურთიერთობიდან, თქვენი წარმატება,
თქვენი წარმატება და თქვენი მიზანდასახულობა. Თქვენ ხართ ჯანმრთელი ფსიქიკის ადამიანი, ჯანმრთელი სამყარო, მხოლოდ აი ეს კარმული ვალები გაქვთ მოსაწესრიგებელი და მორჩა, დანარჩენი ყველაფერი არის ნორმაში. აი ამ პიროვნებამ კი უნდა მიხედოს თავის თავს, რომ გადარჩეს, ის რჩება მარტო თავის თავთან და თავის აუკანელ ხასიათთან ერთად. აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. ძალიან უყვართ ქართველებს ფეიერვერკების გასროლა, ძალიან. მე მგონი დედამიწის ზურგზე არც ერთი ქვეყანა არ არის ასეთი ერი, როგორც ქართველობა. რა ვენაცვალე, მე მიყვარს ჩემი ერი, მაგრამ აი რა არის ეს ფეიერვერკები? 9 საათზე მთავრდებოდა, 9 საათზე რომ იწყებოდა კომენდანტის საათი, 10 საათზე იყო ხოლმე კომენდანტის ფეიერვერკები. ესე იგი, ისე მიკვირდა, ისე რომ რა ვიცი. ძალიან უყვართ ქართველებს ეს, აი ეს ზეიმი, აი ეს кейფი, ფეიერვერკები. მეორე ვარიანტი ჩემოკარგებო, ჩვენ საუბრობთ თქვენი სამყაროების შედარებას ვახდენთ ოშოძენ ტარო საშუალებით. ანუ არ არის, ეს არის საგიჟეთი. ერთი დიდი საგიჟეთი. მეორე ვარიანტი თქვენი სამყაროების შედარება, თქვენი მენტალური სფეროს შედარება, თქვენი და მისი. რამდენად შეეფერებით ერთმანეთს? თქვენი სამყარო. ახოთება თქვენ ესეც თქვენ შენერია, გადასარევია, ძალიან კარგია. თავისუფლების მოყვარული, სიყვარულის აი ჯოიტყვის სამყაროს შვილი, მეგობრული და კონტაქტური, აგრეთვე როიტყვის სიცოცხლე გიხარიათ. აი რაღაც სასწაული. პირველ ვარიანტში შეთავაზეს ქალბატონი ამოვიდა, აი ძალიან ისეთი პოზიტიური, მას ჰქონდა კარმული ვალები. თქვენ შემთხვევაში ყველაფერი ნორმაშია. უბრალოდ გეტყვით, გაგაფრთხილებთ, რომ ზომიერება დაიცვათ დიდ სიხარულში. ხომ გესმით? აი ხართ ძალიან მიზანმიმართული, მიზანდასახული. და ერთი ნაკლი გაქვთ კიდევ, გიყვართ რაღაცა ბევრ საქმეზე მოდება. კიდევ ბევრი საქმე ერთდროულად გააკეთოთ. ამიტომ ოშოძენ ტარო გირჩევთ, რომ ჯერ ერთ საქმეზე მიაქციეთ ყურადღება, ერთი საქმისკენ მიმართეთ ენერგია და ის საქმე გააკეთეთ. ანუ მოკლედ და კონკრეტულად რიგითობა დაიცავით. რიგითობა. თორემ იცით რა, ძალიან როიტყვენ შემოქმედებით უნარიანი ადამიანი ხართ, ძალიან კრეატიული ადამიანი, გაქვთ იდეები და ბევრ საქმეს ედებით ერთდროულად. თუ გინდათ რომ ერთი კონკრეტული საქმე გამოვიდეს უფრო ხარისხენად, ჯერ ერთი მოამთავრეთ, მერე მეორე, მერე მესამე, მეოთხე და ასე შემდეგ. აი ეს გააკეთეთ შემოგაკო და თქვენ მიაღწევთ წარმატებას, აი ამ შემთხვევაში მხოლოდ. რაც შეეხება თქვენ სულიერ თავისუფლებას,
სულიერ თქვენ ძალიან გიყვართ თავისუფლება, ძალიან, რომ მეტი რომ არ შეიძლება, მაგრამ აბა ვნახოთ ახლა თქვენ ამ თავისუფლების მოყარეობას როგორ აფასებს ეს თქვენი პარტნიორი, რამდენად მოსწონს, აბა ვნახოთ. მისი მენტალური სფერო ვნახოთ, აბა, მისი მენტალური სფერო ვნახოთ. მისი მენტალური სფერო. აქაც ამ შემთხვევაში პარტნიორის სული და მისი ქვეცნობიერი არის საკმაოდ დაბინძურებული, საკმაოდ გამოცდილია და გამოცდილი უარყოფითი მიმართულებით, მინდა გითხრათ, უარყოფითი მიმართულებით, განა კეთილი და პოზიტიური მიმართულებით კი არა, არა, უარყოფითი მიმართულებით. თუმცა უბრალო ადამიანი ჩანს, უბრალო ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ აი თავისი რაღაცა პოლიტიკით, თავისი დიპლომატიით, რომ გაეტანოს ცხოვრება. სხვათა შორის თქვენთანაც იყენებს აი ასეთ დიპლომატიურ ხრიკებს თქვენთანაც. საკმაოდ გაქნილი პიროვნება, საკმაოდ გაქნილი, არა ცუდი სიტყვა ვთქვი რაღაცა ესეთი უხეში. საკმაოდ გამოცდილი, მოდით აი ასე ვთქვათ, საკმაოდ გამოცდილი პიროვნება და აბა მოდით ვნახოთ, მის ცხოვრებაში არის რაღაცა ცვლილებების პერიოდი დგება და ვნახოთ აბა რამდენად ხართ თქვენ ერთმანეთისთვის დაბადებული, რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი. აბა ვნახოთ ოშო ცენტაროს რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ რამდენად ხართ თქვენ ერთმანეთის ბედი. აბა ვნახოთ. აქაც ჩანს ეს პიროვნება ცოტა ართულებს ამ სიტუაციას. ცოტა ართულებს ამ სიტუაციას. უბრალოდ დისონანსი შემოაქვს ამ ურთიერთობაში. და ის არ უყურებს ამ ურთიერთობას სერიოზულად. მისთვის ეს ურთიერთობა არის ერთი მორიგი გართობა. გართობა. მოდით ვნახოთ აბა რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობას. იშლება ოშო ცენტარო, ეს არის მეორე ვარიანტი. ალბათ მეც აღარ გავშლი მეტ ვარიანტს. აბა ვნახოთ რომელი ვარიანტი რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. აბა ვნახოთ რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობას. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ოშო ცენტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. ვენც ამ ურთიერთობაში ხართ უფრო ასე ვთქვათ დაჩაგრული, იმიტომ რომ პიროვნება აშკარად პრობლემატურია. ნუ თავისი ახირებები აქვს, თავისი სიზარმაცი აქვს, თავისი აზრები აქვს და ცოტა იყოს ძალიან ხელშესაწყობი ხასიათის პიროვნება, ცოტა იყოს რთულიც. და თქვენს გიჭირთ სხვათაშორის მისთვის ალღოს აღება. აი თქვენ გიჭირთ მასთან ურთიერთობა, მაგრამ გაქვთ გრძნობები. ქონდათ პერიოდები ძალიან ისეთი ბედნიერი პერიოდი, მაგრამ ამის მერე უკვე მოყვება ვარდნა, ურთიერთობის გაბუჭება. ხო,
Ну, პიროვნებას, აი ამ პიროვნებას თქვენს პარტნიორს აშკარად აქვს რაღაცა უარყოფითი თვისებები, რაც თქვენთვის უკვე ნათელი ხდება თანდათანობით. რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენ ორში, ამ წვილში რაღაცა იცვლება, რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. Მოკლედ, აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი, ჩემო კარგო. Минда кисуро бедниереба жамтелობა და დიდი სიყვარული. აი ესეთი იყო ოშო ცენტაროს გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ორი ადამიანის, ორი წყვილის ქალის და მამაკაცის სამყაროების შედარებაზე. შედარება მოვახდინეთ მენტალური სფეროების შედარება და ამ ორი წვილის თქვენ რამდენად შეეფერებიან ერთმანეთს. აი ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. ამაზე გაიშალა ოშო ცენტარო. ასე რომ ჩემო კარგებო, ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი ეს ტაროს გაშლაც დასასრულს მიუახლოვ და მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, ასე ვთქვათ, ეს იქნება თქვენი მხრიდან მადლიერების გამოხატულება. რაც ტაროსთვისაც კარგია და თქვენთვისაც კარგია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის მობილურის ნომერს 599577343. მომწერეთ დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, დავთქვათ დრო და საათი და მოვახდინოთ ეს პერსონალურად ტაროს გაშლა. ონლაინ რეჟიმში თქვენს თვალწინ გაიშლება ტაროს კარტი, თქვენ დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. ასე რომ, აქვე დაგემშვიდობებით, მინდა გესურვოთ ყველაფერი კარგი, დიდი სიკეთე, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.